დონალდ ტრამპის მიდგომები და უკრაინის პრეზიდენტის მიმართ პოზიციონირება ახლა გლობალური პოლიტიკური დღის წესრიგის მთავარი თემაა. ომის თემაზე გაკეთებულმა განცხადებებმა საკმაოდ დიდი რეზონანსი გამოიწვია საქართველოშიც. ხელისუფლების ხედვა ოფიციალური ვაშინგტონის პოზიციებთან სრულ თანხვედრაშია. მმართველი გუნდი საომარი მოქმედებების დაწყებისთანავე გაკეთებულ იმ კომენტარებზე მიუთითებს, რომლებიც ამერიკის პრეზიდენტის დღევანდელ გზავნილებს პირდაპირ ემთხვევა. არაერთგვაროვანია გამოხმაურება ოპოზიციურ ფლანგზე. ოპოზიციის ნაწილი ზელენსკის კრიტიკის ნაწილში ოფიციალურ ვაშინგტონს არ ეთანხმება. მეორე ნაწილი ზოგადი განცხადებებით იფარგლება და საომარი მოქმედებების დასრულების აუცილებლობას უსვამს ხაზს. ბევრად უფრო თამამები არიან შეფასებებში ოპოზიციის მხარდამჭერი სამოქალაქო აქტივისტები, რომლებმაც დონალდ ტრამპის მწვავე კრიტიკა დაიწყეს. ვინ არის ვოლოდიმირ ზელენსკი? გმირი, რომელიც უკრაინის გადარჩენისთვის იბრძვის, თუ საშუალო დონის კომიკოსი, რომელიც ამასობაში დიქტატორად ჩამოყალიბდა. ომის საწყის ეტაპზე მსოფლიოს დიდი ნაწილისთვის უკრაინის პრეზიდენტი ორიდან პირველ როლს უფრო ერგებოდა, თუმცა გავიდა დრო, გამწვავდა ომი და საზოგადოების ნაწილში ეჭვები გამძაფრდა, ხომ არ ჩანდა ზელენსკის უკან ვინმე უფრო ძლევამოსილის ხელი, რომელიც უკრაინას ბრძოლის ველად იყენებდა. მითქმა-მოთქმასა და დავას ამ თემაზე გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დააწია საკმაოდ მძაფრი და პირდაპირი გზავნილი. დონალდ ტრამპმა, რომელმაც ზელენსკი უკვე დიქტატორად მოიხსენია, უკრაინის პრეზიდენტს ურჩია ომის დასრულებას იქამდე დათანხმდეს, ვიდრე ქვეყნის ნაწილის გადარჩენა მაინცაა შესაძლებელი. ზოგადად მთელი საარჩევნო კამპანიის პერიოდში ტრამპი ხშირად იმეორებდა, რომ უკრაინაში ომი არ დაიწყებოდა 2022 წლისთვის ის რომ პრეზიდენტი ყოფილიყო. ტრამპი ახლაც თვლის, რომ ზელენსკის და დასავლელ ლიდერებს მაქსიმუმ ომის არ დაშვება შეეძლოთ, მინიმუმ კი მისი საწყის ეტაპზე შეწყვეტა. თუმცა პოლიტიკური ელიტა განზრახდა დგა ომის მხარეს. ქვემეხების ხმა უკრაინაში უკვე 3 წელიწადია ისმის, თუმცა ის რომ მათი დადუმება გაცილებით ადრე იყო შესაძლებელი, ან სულაც შეიძლებოდა გამანადგურებელი ომის თავიდან არიდება, 3 წლის წინათვე გაჩნდა ქართული ოცნების პოლიტიკურ ნარატივში. თუმცა ამ ნარატივთან ერთად გამძაფრდა მმართველი გუნდის კრიტიკა და ბრალდებები იმის შესახებ, რომ ხელისუფლება წყალს კრემლის წისქვილზე ასხამდა. ომი რა თქმა უნდა დაიწყო რუსეთის შეჭრით უკრაინაში, მაგრამ ამავდროულად ჩვენ დავინახეთ ერთი რამ, რომ არც არავის არ სურდა რეალურად ამ ომის წინაპირობების, ასე თქვათ, გარკვეულწილად ისეთი კუთხით განხილვა, ან ისეთი ნაბიჯების გადადგმა, რომელიც ამ შესაძლო აგრესიას ააცილებდა თავიდან. მათ შორის ასეთი შეხედულების გამოც ოპონენტებისთვის ქართული ოცნება რუსულ ძალად რჩება. თუმცა რუსული ძალაა თუ არა, პრეზიდენტი ტრამპიც იმის გამო, რომ დიდი ხანია იგივეს ამბობს. ქართულ სოციალურ ქსელებში ასეთი მოსაზრებებიც გაჩნდა, სადაც ცოტა ხნით შეხედვაც კიკმარა იმის ამოსაკითხად, როგორ უწოდებენ ტირანს, პუტინის მოკავშირეს და კიდევ ბევრ ხშირად შეურაცხმყოფელ ეპითეტს ყველაზე დიდი დასავლური დემოკრატიის პრეზიდენტს სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც თავს უკიდურეს მედასავლეთეებად თვლიან. შედარებით მოზომილები არიან პოლიტიკოსები, განსაკუთრებით ის პოლიტიკური ძალები, რომლებიც ტრამპის ინაუგურაციის დღეს საკალათბურთო დარბაზებში თუ თუნდაც ვაშინგტონის ქუჩებში დგომით ამაყობდნენ, ან ხარდაჭერის იმედებს ამყარებდნენ შტატების ახალ ადმინისტრაციაზე. დასმულ შეკითხვაზე რა შთაბეჭდილება რჩება, როცა ტრამპი ზელენსკის დიქტატორს უწოდებს და ომის გაჭიანურებას დასავლელ ლიდერებს უკავშირებს, ქართულ პოლიტიკოსთა ნაწილი თავად ტრამპის ხსენებას ერიდება. ხო, ხა ტრამპის იმას რო არ შევაფასებ, ხო იცი. გასაგებია, ტრამპი ხო არ არის ჭეშმარიტება. კიდევ ერთხელ გეუბნებით, ჩვენ უნდა გამოვიდეთ საქართველოს ეროვნული ინტერესებიდან. და ეროვნული ინტერესების ფარგლებში დონალდ ტრამპის შეხედულებებზე დასმული შეკითხვის პასუხად მაინც ბიძინა ივანიშვილამდე მიდის. და ნებისმიერი მსჯელობა, ნებისმიერი საუბარი საქართველოს ინტერესებიდან უნდა მიმდინარეობდეს, რასაც ივანიშვილის რეჟიმი არ აკეთებს და ცდილობს რუსეთის ბრალი და აგრესორის როლი უბრალოდ წაშალოს იმ ომებში, რომელსაც რუსეთი საქართველოს წინააღმდეგ, მათ შორის დამოუკიდებლობის აღდგენის მიზნიდან აწარმოებდა. ხდება უკვე ახალი განზომილებით ევროპული უსაფრთხოების ქოლგის შექმნა, საქართველო უნდა იყოს აუცილებლად ამ ქოლგის ნაწილი. ყველაფერს უნდა აკეთებდეს დღეს, რომ ჩვენ ქვეყნის ეროვნული ინტერესების ფარგლებში მოქმედი ხელისუფლება გვყავდეს იმისათვის, რომ ყოველდღიურად ეთანამშრომლებოდეს ევროკავშირის ქვეყნებს. სამაგიეროდ სიფრთხილით, თუმცა დონალდ ტრამპს განცხადებას პირდაპირ უწუნებს ირაკლი ფავლენიშვილი, რომელიც დასძენს, რომ ნაციონალური მოძრაობა ამერიკის პრეზიდენტს ზელენსკის შეფასებებში არ ეთანხმება, მაგრამ ზოგადად ომის დასრულების იდეაში ემხრობა. ამ განცხადებაში, რა თქმა უნდა, არ ვეთანხმებით.
ბატონ დონალდ ტრამპს, მაგრამ რაც შეეხება მიზანს და დღის წესრიგს, მე ღრმად წამს და ეს აშკარაც გახლავთ, რომ ტრამპის მიზანს წარმოადგენს სამართლიანი მშვიდობის უზრუნველყოფა უკრაინაში. სამაგეროდ მმართველ პარტიაში აქვთ სულ სხვაგვარი შეხედულება. ქართულ ოცნებაში, სადაც დიდი ხანია ერწმუნებიან, რომ ქვეყანამ ისეთივე ომი აირიდა, რომლის თავიდან არიდებაც იგივე უკრაინის პოლიტიკურმა ელიტამ ვერ შეძლო, ოპონენტთა სასოწარკვეთილებაზე საუბრობენ. სოდავი სანახავები იყო ინაგურაციაზე რო ჩავიდნენ თავის ჭკუით, ეს სალომე და მისი ხაზარაძე და ეს რაღაცა ანასხლეტები კოლექტიური ნაცმოძრაობის, ეს არის მათი სახე და ორ სიტყვიანი ანეკდოტი, რომ ტრამპი არის პრორუსი თურმე. ეს არის მათი სახე და უბრალოდ ღიმილის მომგვრელი ეს ყველაფერი. ორ სიტყვიანი ანეკდოტია. ჩვენ ნახეთ, რომ რადიკალურ ოპოზიციას თურმე სულს ამერიკა და ამერიკელი ხალხი და უკვე ისინი ამერიკის პრეზიდენტს იმ ადამიანს, ვინც ესეთი დიდი უპირატესობით მოიგო ამერიკაში საპრეზიდენტო არჩევნები, ესხმიან თავს და სიძულვილის ენას ავლებენ. და ამაში ფაქტობრივად მთელი რადიკალური ოპოზიცია არის ჩაფრული, ანუ ის ადამიანები, ვინც აქ deep state-ის ინტერესებს იცავდნენ. რა თქმა უნდა, მათ ეგზისტენციული საფრთხე აღიქვეს, ვინაიდან სწორედაც რომ ამ ორმაგი სტანდარტების და ბინძური პოლიტიკური თამაშების წინააღმდეგ არის პირველ რიგში ტრამპი და მისი ადმინისტრაცია. ტრამპმა და მისმა ადმინისტრაციამ 20 იანვრიდან დღემდე ბევრი რამ შეცვალეს. გუნდი, რომელიც ამერიკის სათავეში, მათ შორის ომების დასრულების პირობით მოვიდა, დღესაც დარწმუნებულია, რომ უკრაინაში ყველაფერი გაცილებით ადრე დასრულდებოდა, რომ არა წინა ადმინისტრაციის ჩარევა, რომელმაც უკრაინაში გაერთიანებული სამეფოს მაშინდელი პრემიერი ბორის ჯონსონი გააგზავნა იმისთვის, რომ უკრაინას სამშვიდობო შეთანხმებაზე უარი ეთქვა და ომი გაეგრძელებინა. ახლა ომის დასრულებაზე უკვე დაიწყო პოლიტიკური დისკუსია, სხვათა შორის თავად უკრაინის და ევროპული სახელმწიფოების გარეშე. ის რომ მოლაპარაკებების მაგიდასთან არც ერთი ევროპელი ლიდერის ადგილი არ მოიძებნა, ევროკავშირში ძაფრად აღიქვეს. როგორი იქნება ახლა ევროპული პასუხი, რთული სათქმელია, თუმცა დღეს ბევრი პოლიტოლოგი თანხმდება იმაზე, რომ უკრაინაში ომის დასრულებასთან ერთად დიდი ცვლილებების დრო დგება. მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დადგენილი არქიტექტურა და ბალანსი იცვლება და ომის დასრულების შემდეგ უკეთ გამოჩნდება, როგორი იქნება ამერიკის როლი, რა ძალად ერჩება რუსეთს და რა ადგილი ექნებათ ახალ გიგანტ მოთამაშე ჩინეთსა თუ ძველ ევროპას, რომელსაც ახლა ტრამპი იმაშია დანაშაულებს, რომ 3 წელიწადი მხოლოდ ომში ეხმარებოდა უკრაინას, მაგრამ არა მშვიდობის დამყარებაში.